ესე დაიხიე შეკლეოშე. გთხოვთ, მოარი და წესრიგის. გვენი კანონი მოვყავ. კანონი. და მოვყავ გვენი ყველაზე. ვიშას მონაპინგვინი დედა შევეთ. გამოყენებული იქნება კანონით განსაზღვრული მარცესრიგის სახსადგენად. Марксизм, ეგ არ ქვიც ამ საქმეს და ანუ მაგაში ესე კიდია 20 წლის ბიჭები ხართა აქ რისთვის პროსტა ისიშობრო აქ უნდა იყო შემთხვევაში თქვენ მე გამოვიდები იქნება კანონით შორის ვინც აგო აღსრულო როგორც ტრანსფერა და თქვენი შულები მოხდნენ აღსრულო